დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ძალიან საჭირო თემაზე ვისაუბრებთ ახლა და ძალიან აქტუალურია ჩემი აზრით, მას შემდეგ რაც ეს ინტერნეტის სივრცე ძალიან ხელმისაწვდომია ადამიანებისთვის. თამუნა ქალდანი პერსონალური მონაცემთა დაცვის ინსპექტორი და ნიკა ბრეკვაძე ასევე პერსონალური მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილე არიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ პერსონალურ მონაცემებზე, ჩვენს პერსონალურ მონაცემებზე, რომელსაც ეს ყოველთვის რაც შეგუყავს. როგორ უნდა დავიცვათ თავი მსგავსი რაღაცა? ამ თემაზე რომ დავფიქრდი შემეშინდა, იმიტომ რომ იმდენად ხშირად წერ ინტერნეტ სივრცეში რამე აპლიკაციას, როდესაც ვავსებ ჩემ პირად მონაცემებს, მე მგონი უფრო ფრთხილად უნდა ვიყო, ხო? იმიტომ რომ შესაძლებელია რომ ეს პირველ რიგში ინფორმაცია უნდა გქონდეს ამის შესახებ, რატომ უნდა ვიყოთ ფრთხილად, როგორ უნდა ვიყოთ ფრთხილად, რას ნიშნავს. მაშინ დავიცვათ იქიდან, როგორ დავიცვათ ჩვენი პერსონალური მონაცემები. მოდი აი აქედან დავიწყოთ. Informarea are ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც პერსონალური მონაცემების დაცვაზე ვსაუბრობთ. მოქალაქე თავად უნდა იყოს საკმაოდ აქტიური და ფრთხილი პერსონალური მონაცემების დამუშავების საკითხზე. დაახლოებით საერთაშორისო კვლევები ადასტურებს, რომ ერთი ადამიანის მონაცემი მისი აქტიობიდან გამომდინარე, ვთქვათ, სოციალურ ქსელებში რამდენად აქტიურია და სხვადასხვა სერვისებს რამდენად იყენებს, 150-დან 1500-მდე მონაცემთა ბაზაშია რეგისტრირებული. Და როცა პერსონალურ მონაცემებზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ყველაფერი, რისი მიხედვითაც შესაძლებელია ადამიანის იდენტიფიცირება პირდაპირ ან ირიბად. Სახელი, გვარი, პირადი ნომერი, საბანკო ანგარიშის ნომერი, სადაზღვევო ბარათის ნომერი, ავტობიოგრაფია, ფოტო და ასე შემდეგ ყველაფერი. ინფორმირების გარდა ბუნებრივია სახელმწიფო ზრუნავს პერსონალური მონაცემების დაცვის სტანდარტზე და სწორედ ამას ემსახურება საზედამხედველო ორგანოს შექმნა პერსონალური მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მისი აპარატის სახით, რომელიც დგას, ესე ვთქვათ, მოქალაქეთა პერსონალური მონაცემების დაცვის სადარაჯოზე. ჩვენ განვიხილავთ განცხადებებს, თუ კი მოქალაქე ჩათვლის, რომ მისი მონაცემები უკანონოდ მუშავდება ან ცდარია და საჭიროებს გასწორებას, და ასევე ვახორციელებთ ჯერჯერობით საჯარო დაწესებულებების ინსპექტირება საჭიროების შემთხვევაში და შემდგომში იგეგმება კერძო სექტორის ინსპექტირებაც, რათა დავრწმუნდეთ, რომ სტანდარტი ქვეყანაში იქნება უნაზე უკეთესი, ვიდრე დღეს გვაქვს. ამ ყველაფერს არეგულირებს კანონი პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ, რომელიც განსაზღვრავს საფუძვლებს, რა შემთხვევაში შეიძლება მონაცემთა დამუშავება და რა პრინციპებით, რომელიც გულისხმობს კანონიერებას, სამართლიანობას, პროპორციულობას, ადეკვატურობას და ასე შემდეგ. Ხშირად მოგმართავენ ხოლმე ამ პრობლემით, ან რა კონტექსტში განიხილება ხოლმე მათი? ჩვენ როგორც იცით, სულ დიდი ხანი არ არის, რაც შევიქმენით, დაახლოებით 9 თვეა ვარსებობთ და უკვე 20 მოქალაქის განცხადება გვაქვს განხილვაში. გარდა ამისა, ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია არის კონსულტაციები, როგორც მოქალაქეებს, ასევე მონაცემთა დამუშავებლებს უწევთ კონსულტაციებს და 600-ზე მეტი კონსულტაცია გვაქვს გაცემული უკვე პერსონალურ მონაცემთა დაცვის საკითხებზე. Საჭირო ალბათ ჯერ საზოგადოების ცნობიერება ამაღლდეს ამასთან დაკავშირებით. Რა რჩევები შეიძლება მივცეთ მაყურებელსაც, რომელიც გვეყურებს და აინტერესებს, როგორ დაიცვას თავისი პერსონალური მონაცემები? პირველ რიგში ყურადღება მისაქცევი არის ამ მიმართულებით თითოეული მოქალაქის მიერ, ანუ როდესაც ხდება ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვა, ისე რომ ვთქვათ, მოქმედებისას, იქნება ეს ბანკში თანხის შეტანა, გამოტანა, ელემენტარულად მობილური ბალანსის შევსება და ასე შემდეგ. გააცნობიეროს, თუ რა მიზნით აფიქსირებს სადღაც თავის პერსონალურ მონაცემებს, რისთვის, რა საჭიროება აქვს და ასევე მეტნაკლებად უმჯობესი არის თვითონვე იცოდეს იმ მიზნების შესახებ, თუ კონკრეტულად კონკრეტული დამუშავებელი რას თხოვს. ეხა მაგალითისთვის მობილური ბალანსის შესავსებად, ეხა საკმარისი არის მხოლოდ და მხოლოდ აპარატთან როდესაც მივალთ, ვიცოდეთ, ისე რომ ვთქვათ, ვისაც უსებ, ანუ ჩვენი ან ვინმე სხვისი მობილურის ნომერი. Თუ შეგვეკითხებიან პირობითად უფრო მეტ ინფორმაციას, ანუ ისე რომ ვთქვათ, ინტერფეისზე გამო უფრო მეტი კითხვა, რომ ვის ეკუთვნის ეს მობილურის ნომერი და ასე შემდეგ, ანუ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ დამუშავებელი უფრო მეტ ინფორმაციას ითხოვს, ვიდრე მიზნის მისაღწევად არის საჭირო და ამ დროს მოქალაქე უფლებამოსილი არის, ესე რომ ვთქვათ, შეწყვიტოს ამ მოქმედების განხორციელება, მოითხოვოს, ვთქვათ, ახსნა განმარტება, რატომ მუშავდება ეს კონკრეტული მონაცემები და ასე შემდეგ. მე ყოველთვის, როდესაც ბალანსს ვავსებდი რომელიმე Paybox-ში, არასდროს არ ვიღებდი ქვითარს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და მივხვდი ერთ-ერთი მოვლენის დროს, როდესაც არ მოხდა ასახვა რაღაცა კონკრეტული თანხის ჩემს ანგარიშზე და არ მქონდა ქვითარი, რომლითაც დავადასტურებდი, რომ მე ნამდვილად ჩავრიცხე ეს თანხა, რომელი Paybox-იდან ჩავრიცხე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მას შემდეგ სულ ვიღებ. ანუ მნიშვნელოვანია და მე გამიგია ძალიან ბევრისგან, რომ არასდროს არ აჭერენ, გნებავ თუ არა ქვითარი.
და არა, იმიტომ რომ ეზარება მოცდა ქვითარი სანამ გამოვა და უშ. ძალიან მნიშვნელოვანი ერთია, ბუნებრივია. ადამიანები სხვადასხვა ურთიერთობაში იქნება ეს კერძო თუ საჯარო სექტორთან, ბუნებრივია ყოველთვის უნდა ზრუნავდნენ მეტი მკუცებულების შექმნაზე. და ქვითარი ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მართალია პერსონალ მონაცემებს დაცვას ნაკლებად უკავშირდება, მაგრამ ქვითარი ერთ-ერთი მკიცებულებაა, რომელიც გაგიადვილებდათ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმის დადასტურებას, რომ თქვენ იყო ტექნოლოგიური ხასიათის და ტექნიკური შეცდომა აპარატის და არა თქვენი. მონაცემთა დაცვის საკითხებს რო დაუბრუნდეთ, რატომ არის დღეს ეს უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ტექნოლოგიურმა პროგრესმა ძალიან გაამარტივა მონაცემთა დამუშავება, ხდება საკმაოდ სწრაფად და საკმაოდ იაფადაც. აქედან გამომდინარე, არც ბევრი მანქანა ძვირადღირებული ტექნიკა და არც უამრავი ადამიანის მონაწილეობა არ არის იმისთვის, რომ მილიონობით ადამიანის პერსონალური მონაცემები დამუშავდეს. თავისთავად მონაცემთა დამუშავება ცუდი შეიძლება არ იყოს და განსაკუთრებით მაგალითად აი ჯანმრთელობის დაცვის მიზნებისთვის, იმისთვის, რომ სახელმწიფომ განსაზღვროს პოლიტიკა, შემუშავოს პროგრამები და ასე შემდეგ, შეიძლება ძალიან პოზიტიურიც იყოს, მაგრამ თუ ის ხორციელდება კანონიერად და ამიტომ სახელმწიფო ადგენს და ევროპული სტანდარტის ამას უკარნახობს, რომ უნდა იქნას დადგენილი რა ფარგლებში, რა მიზნით, რა საფუძვლით უნდა შეგროვდეს მონაცემები. ერთი ასეთი кейსი იყო ადამიანი, რომელიც სამსახურის გასაუბრებაზე მივიდა, მისგან ითხოვდნენ მისი ოჯახის წევრების ჯანმრთელობის მდგომარეობის გახსნას, ასე ვთქვათ. ეს რამდენად კანონიერია? ნაკლებად საჯარო გახდეს მისი ოჯახის წევრების ჯანმრთელობის მდგომარეობა. კიდევ უფრო სხვა პრობლემა არის, ეს არის მონაცემთა დამუშავების ერთ-ერთი სახე, რომელსაც უფრო მეტი მორალური და მატერიალური ზიანის მოტანა შეუძლია ნებისმიერ სხვა ტიპის მონაცემთა დამუშავებას. შრომით უფლებებში პერსონალური მონაცემების დაცვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია და ჩვენ ახლა ვმუშაობთ სახელმძღვანელოზე, რომელიც გვინდა შევთავაზოთ ყველა დამსაქმებელს, როგორ უნდა მოხდეს შრომით ურთიერთობებში პერსონალური მონაცემების დაცვა, ისე რომ ერთის ხრივ დასაქმებლის ლეგიტიმური ინტერესი იქნას დაკმაყოფილება. უნებრივია, ყველას აქვს უფლება იცოდეს ის ინფორმაცია, რომელიც საჭიროა კონკრეტული ადამიანის სამსახურში ასაყვანად, მაგრამ ამავე დროს უნდა იქნას ნებისმიერი ადამიანის დასაქმებულის უფლებები დაცული. რაღაც შემთხვევებში შეიძლება იყოს პროპორციული და ადეკვატური და ძირითად შემთხვევებში, როცა სხვას ეხება და არა უშუალოდ ადამიანს, რომლის სამუშაოზე აყვანაც ხდება, ძირითად შემთხვევებში მისი ახლობლების ჯანმრთელობის ფინანსური დეტალები, განათლება და ასე შემდეგ აბსოლუტურად არალოგიკურია და ეს ყველაფერი ძალიან მარტივად ჩნდება ლოგიკაში და კანონზომიერებაში. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ყოველგვარი სამართლებრივი აქტების გაცნობის გარეშე იგრძნოს, სად ხდება უკვე მონაცემთა მოგროვება, სად არის უფრო მასშტაბური და სად ხდება, სად შეიძლება მოხდეს გადამეტება. კონკრეტიზაცია ყოველთვის უფრო თვალსაჩინოს ხდის ხოლმე პრობლემასაც და როგორ უნდა აღმოფხრათ ეს პრობლემა. აი რამე კონკრეტული кейსი რომ მოუყვეთ, თუნდაც იმ 20 განცხადებიდან, ოღონდ რა თქმა უნდა ბუნებრივია იდენტიფიცირების გარეშე უფრო ისეთი გახდება თვალსაჩინო ჩვენთვის პრობლემები, რომელიც არის ჩვენთან. პრობლემური განცხადებები ხა მეტანკლებად გამოცალკევება, ანუ თითოეული განცხადებას ჰქონდა თავის ესე რომ ვთქვათ ინდივიდუალური მახასიათებლები, რომლის მიხედვითაც თითოეული სეგმენტის ან სფეროს მიმართულებით შეიძლება საინტერესო იყოს. ეს იყო ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, ეს იყო პირის ნასამართლებობასთან დაკავშირებული ინფორმაცია. ალბათ ეს უფრო საინტერესო იქნება სმენელისთვისაც, რომ არც ისე დიდი ხნის წინ, ან უახლოესი წარსულში ევროსასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, ესე რომ ვთქვათ, Google-ის წინააღმდეგ, რომლითაც ესე იგი Google-ს და სხვა საძიებო სისტემებს მეტნაკლებად აეკრძალათ ან შეეზღუდათ ის უფლებამოსილება, რომ მოახდინონ სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ ვებ გვერდებზე არსებული ინფორმაციის გაზიარება, თუ რასაკვირველია შესაბამისი გამცხადებლის ინტერესები ილახება ამით. და საქმე მდგომარეობდა შემდეგში, რომ ერთ-ერთმა ესე რომ ვთქვათ მოქალაქემ იმართა სასამართლოს და თქვა, რომ მას ჰქონდა 16 წელი წინ აღებული სასესხო ვალდებულება ერთ-ერთ საფინანსო აკრედიტო დაწესებულებიდან. ეს ვალდებულება, ну, შესაბამისად მას გაუყიდეს იზოლებით ქონება, ესე რომ ვთქვათ, მოხდა იზოლების სხვადასხვა ღონისძიებების გამოყენება და შემდგომში უბრალოდ ეს ინფორმაცია 16 წლის მერეც კი აქტუალური იყო, ანუ მისი სახელი და გვარი რო ჩაეწერა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს Google-ში, ხდებოდა ესე რომ ვთქვათ, ამ ინფორმაციაზე წვდომის რეალიზაცია და შესაძლებლობა.
Am să am atât un imgel am asta dacă avșire pita ta pixira ispactirom, ăla se acuse se rotcă Davids qebis upleba da tu is adamiani ar tarmoadne sajaro figuras, tu is adamiani ar ari sazugadoebis parto interesis ese rotcă obiectia, obiectsar tarmoadnes mis sakmianoba da subiekti ar aris tviton am shemtkhovashi nebismier sadzebo sistemas ese rotcă tavi unda sheikavon da unda Tahak ma opilon cam schadeblis, an romelit mimertaus mas, an misiu uflema. Scaus și șimt hoam, iuhe de otimisaro, este un cocenie aparat, iuhe de hamul de magnește, schrat fiar se bobs, centana znapixi, da, sa cartoloși, iuhe de set șimt hoam, de set smoghala ke mugmarta, da, iuhe de susta analogii uri șimt hoam, o misi nasa martile uri șe sahe, informația romelit iuhe de modzvele buli, ne se numește. Modzvele buli, da, de hazgulis, obstrat. Spirit tres nasa martile vi araris. Anu misi statusi, nasa martile vi araris, da, mana iuhe snob. Romelit s-a dat în Starit armodgina, se șekna, când am gamom dinare, am adamien chatolores, mistui si, o seriozul problema, mis sakmien reputația ze work opitata i sahebo data, soret razesnica sa obrobda, misi gans hadeba, practiculat, ta sa slusul a hudeba, gans hudeba, pune privet, un gamom virenet, europisa sa martlos, argumentația da, es upleba iro, David Ebuli, gargo, șem trobši, gansa cu trebit, roca sa obaria, sensitivul informația ze, anu, arsebob, ciole, privi monetizeme, sau tot ca cel cu care pira din omel, dar să vă scansa cu trebuie categorii monetizeme pe care nu am asta. Sau ce gamo? Să mă lichidăm că nu sunt situri. Să ari jump teloba politicuri și credule bam am sina să martloba. Cavșiri romeli me tipi stane șautan magali ta celeba. Să na să martle vari cu spiri magram. Scoare plei cu stane șaulis de sulat arundu de zan buc meda. Am și să cap sau barida. Igi vei tu ca ce nic anum de bloba. Ca sau un jobe se blat. Da im scoare plei de scoa. Ipta igi vei genetic cu limonețeme bisteasa sau atromelițaliem nișnolovania, biometrul limonețeme bistea mușau bis standardi sa sa mahleblata video totul alertati problema turisa kitria momza da sa canon de blocul lui bebe, specialuri sa mușau ci cupișe i cnecem inițiativi, tromos sa activat monețelom din parlamentis, sfadus cu sa ministru obisare sa întorbo sectorist armomat kelebi, ce mușau da esca non proiecte, romelis tau robam un comoizone da, vime domne ptrom, zalien male muhteba, sa canon de blodoneze, uprometi personalul limonețeme bisteasa sau at, upromagali garantie bis. Ano video tvořit, že chyba mě rokurt světi dásak mě bolí informace bolí, on dají kostrom, lidi se tam zahorší, je třeba musel obs video tvořit, video tvořit, musel vda video tvořit, mím dinaře obs, chyba mě sundají kostat zuli. Ušel do tam musel adkil ze chyba video kontroly, jak mám dělat, kam ona klišem kapšun, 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 Canonde cam aptrile pe nișne bisacerebat, spune primul arsebab. Ola Adamien supleba, oxitodesnum, ședis video, controlirebat, teritoriul este zen, dacă ne gamăm dinare, cu atât, da, pune primul, am locul de mamă, ne ceme bise, na, hoașem, cum ca net gureba, roca, mizne bis proporțiul, atim, da, cu atât, sa cu trebuie suplebis, da, soi, o sa cu trebuie, da, soi, o mizani, ho, arșele bai, ce ne ceme bise, cu atât, arapeli, am locul de gușin, gușin, țin, da, se șemte, arșele bai, titlis, ca nu vă bași, na, hebodes, cu atât, sa cu trebuie, da, suis mizne bis, tu, șegrobul, Unde ca unde?
მომართვიანობის კუთხით, ანუ თავისუფლად შეუძლია ჩვეულებრივ მოქალაქეს. გასაკვირველი, ანუ მოქალაქეების, ესე რომ ვთქვათ, აი ზუსტად მაგაზე იყო საუბრის დასაწყისში ნათქვამი, რომ ესე იგი მოქალაქეებს შეუძლიათ მოგზანდნენ. პირველ რიგში მოქალაქეების, ესე რომ ვთქვათ, ვიზიტის ძირითადი მიზანი არის ხოლმე კონსულტაციის გავლა, თუ რამდენად შეიძლება მისი უფლება და ანუ არის თუ არა დაცული, ვთქვათ, კანონით მისი რაღაც კონკრეტული ფაქტი, რომელზედაც იგი ვარაუდობს, რომ ანუ მისი უფლებები შეიძლება ახა ამის შემდგომ აფიქსირებს წერილობით თავის მოთხოვნას, რომელიც ინსპექტორის აპარატში შესაბამისად ტარდება რეგისტრაციაში და იწყება განხილვა. განხილვის პროცესში ნებისმიერი პირი, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ვინ შეიძლება იყოს ესე რომ ვთქვათ უფლების შემლახავი პირი, ნებისმიერი მონაცემთა დამუშავებელი ვალდებულია ინსპექტორის აპარატის მოთხოვნის შემთხვევაში მიეწოდოს მას შესაბამისი მტკიცებულებები და ასევე ხაზი მინდა გაუსვა ის არგუმენტაცია, თუ რატო დაამუშავა მისი მონაცემები, რა მიზნით, რატო დაამუშავა ერთი წელი და არა ვთქვათ ორი წელი და ასე შემდეგ. შემიძლია მოვიდე და ვნახო ჩემზე რა ინფორმაცია არის. ჩვენ არ გვაქვს მონაცემები, ჩვენ არ გვაქვს არავის მონაცემები, პირიქით მონაცემები არის სხვადასხვა დამუშავებლებთან და თქვენ თუ ჩათვლით, რომ თქვენი მონაცემები სადმე უკანონოდ მუშავდება, შეგიძლია გადამ და ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ როგორც ინსპექტირება, ანუ რაც გულისხმობს ასევე ადგილზე შემოწმებასაც, შეგვიძლია მოვიკვლიოთ საკითხი, შევისწავლოთ და შემდეგ უკვე მივიღოთ გადაწყვეტილება. და გადაწყვეტილება საკმაოდ მყისიერი შეიძლება იყოს, ჩვენ გვაქვს უფლებამოსილება დავბლოკოთ მონაცემთა დამუშავება, მაგალითად სანამ გადაწყდება საკითხი, შეგვიძლია მოვითხოვოთ წაშლა, განადგურება ამ ინფორმაციის გასწორება, დავავალოთ უწყებას ამა თუ იმ მოქმედების განხორციელება, მაგალითად უსაფრთხოების სტანდარტების ამაღლება და ასე შემდეგ და გარკვეულ შემთხვევებში, როცა სამართალდამღველა იქნება დაფიქსირებული, შეგვიძლია დავაჯარიმოთ ესა თუ ის ორგანიზაცია. მოქალაქეებისთვის ჩვენ სპეციალურად შევქმნით ვებგვერდი www.personaldata.g, ანუ პერსონალური მონაცემები g, სადაც მათთვის ამომწურავი ინფორმაცია არის მათი უფლებების, როგორ უნდა მოგმართონ, როგორ შეავსონ განაცხადი, როგორ მიმართონ ამა თუ იმ დაწესებულებებს, თუ აინტერესებთ რა ინფორმაცია ინახება მათ შესახებ. უნებრივია შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ნებისმიერ სამუშაო დღეს ტელეფონის ნომერზე 242000 და ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ასევე აქტიური Facebook-ი, სადაც ასევე ვიღებთ სხვადასხვა მოქალაქე და მომართვებს. მე ჩვენი მაყურებელი დაფიქრდა და უფრო ფრთხილად იქნება. მე ყოველ შემთხვევაში თქვენს რჩევებს გავითვალისწინებ აუცილებლად. დიდი მადლობა. ძალიან კარგია, რომ ზუსტად 9 თვის წინ შეიქმნა ესეთი მძლავრი ორგანიზაცია, რომელიც დაგვიცავს ხოლმეს. ხო, ყველაფერს მაქსიმალურად ვაკეთებ. უმედი იმედია საკანონმდებლო საკითხებშიც უფრო მეტი ბერკეტი გვექნება იმისთვის, რომ უფრო აქტიურად დავისვათ ჩვენი მოქალაქეების დიდი მადლობა მონაცემებისთვის. დიდი მადლობა მონაცემებისთვის. რეკლამის დრო არის, დაგებონდებით სომარი დაგველოდით.